2014 წელს საკვებით მოწამვლა 4 პირის გარდაცვალების მიზეზი გახდა. მაშინ როდესაც 2013 წელს მსგავსი მხოლოდ ერთი შემთხვევა დაფიქსირდა. გაზრდილია სურსათთან დაკავშირებული დაავადებების მაჩვენებლებიც. Არასამთავრობო სექტორი დაავადების კერის დროული აღმოჩენისა და შემდგომი რეაგირებისათვის სახელმწიფო უწყებებს მეტად აქტიური კოორდინაციისკენ მოუწოდებენ. Ნახეთ ეკატერინე მამამთავრიშვილის და რობერტ ჭურღულიას რეპორტაჟი. Magali temperatura, sisuste, sahtrebis, kuntebisa de celist kivili, es brucelozis mahasia tebeli nișnebia, bacteria adamienzi, aram holot sakobis mirebisas, aram et schovulta șehebis drosecheitele bagadavides. Polo summit lizgan malubași brucelozis de sursa tendaka ushirebuli schodava de bebi statistica gaizarda. Amit bavshebs vrtit, me tavadats qidulob rdzes, khalakshits mimaqs da vqidi. Isini zitkhoven rom kargi iqos, ar iqos brucelozi. Chven vambobt rom ar aqs, magram saiden vitsit, aravin modis shesamotsmeblat. Evrazii თანამშრომლობის ფონდში, ინფექციის კერის აღმოსაჩენად, დაავადებათა კონტროლის ცენტრსა და სურსათის ეროვნულ სააგენტოს მეტი კოორდინაციისკენ მოუწოდებენ. Ბოლო სამი წლის მანძილზე სამწუხაროდ ვერც ერთი შემთხვევა ვერ აღმოაჩინა, როდესაც ამ ეპიდემიურ აფეთქებებს ჰქონდა ადგილი, ვერც ერთი კონკრეტული კერა ვერ აღმოაჩინა, რომელიც გამოიწვია ეს ეპიდემიური აფეთქებები. Ესეც იმის ბრალია, რომ დაავადებათა კონტროლის ცენტრსა და სურსათის ეროვნულ სააგენტოს შორის სათანადო დონეზე კოორდინაცია ვერ ხდება, რომ დროულად მოხდეს რეაგირება სააგენტოს ჩართვა და აღმოჩენა კონკრეტული კერების. Დაავადებათა კონტროლის ცენტრში აცხადებენ, რომ შენიშვნა საფუძველს მოკლებულია და ისინი ინფორმაციის მიწოდებას კანონით დადგენილ ვადაში 24 საათის განმავლობაში ანხორციელებენ. Tu ar mohta, ir viladi epit clevișat areba, tu ar mohta, am clevișat arebi și decat savara autodomicineva, rom gadețe mi spactori și ei zleba, anu savara autoduca și debute sasmeț als am sacobs romilic, ai am cicups, am dava de buladamianeps, mirebuliact, ansa er tocopis obiecti, ansa er toxo și șezeni de copis product evident, ansa smeț altanda ca și rebulia. Ai mașini gadaețe mai sursatis eronul sa agentos. Sursatis eronul sa agentos și chiar boberăm sa surulie, tanam și romul bis forma da i hoatos. Rata sa cartolos, oveli regiuni din informații smit o debată, reagire pe troul ad mohtes. Și să le băie de sa surulie, rupru da i hoatos, este normatul activ de ce n-am zali în actura tmușov, rupru pro efecturi gahtes, sa cartolos, oala regiuni, sa cartolos, oala putridan, informații zdrolă, cum ați o debată, și să vă amestec adecvatul de drăului, comisiei de viscatare. Აღსანიშნავი რომ 2014 წელს საკვებით მოწამვლა 4 პირის გარდაცვალების მიზეზი გახდა. Მაშინ როდესაც 2013 წელს მსგავსი მხოლოდ ერთი შემთხვევა დაფიქსირდა. Სურსათის უნებლობის საკითხზე მომუშავე სპეციალისტები ხელისუფლებას მოუწოდებენ სფეროს მოწესრიგება და ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაში ამხრივ აღებული ვალდებულებების შესრულება დროულად მოახდინონ.